დავით. თქვენ დაახლოებით 1 წლის წინ დატოვეთ ჯანდაცვის მინისტრის პოსტი, სამინისტრო, რომელსაც 7 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდით და ამ ხნის განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მინისტრად ითვლებოდით. მე მინდა კითხოთ, ამ პაუზის შემდეგ რატომ გადაწყვიტეთ მაჟორიტარ კანდიდატად იყაროთ კენჭი ახლა 2020 წლის არჩევნებში და რა იქნება თქვენი მთავარი გზავნილი თქვენს საარჩევნო ოლქში? მადლობა სამინისტროს მუშაობის ასეთი შეფასებისათვის. სამინისტროში მოგხსენებათ, ბევრი ესეთი მიმართულება არის თავმოყრილი, რომელიც უამრავი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა შეეხება თქვენ კითხვას, აი ამ პაუზის მერე რატო გადავწყვიტე, ასე ვთქვათ, დაბრუნება? მიუხედავად იმისა, რომ ამ 1 წლის განმავლობაში მე საჯარო სივრცეში ნაკლებად ჩანდი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე წავედი, ასე ვთქვათ, მე მსახურობდი ისევ სახელმწიფო სამსახურში და თავიდანვე შარშან ივნისშივე, როდესაც გადავდექი მინისტრობიდან, მაშინვე ჰქონდა შეთანხმება, რომელიც მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ვამიკო ბახტაძემ განაცხადა საჯაროდ, რომ მე ვრჩები ამ გუნდში. მაშინვე ჰქონდა ჩვენ მსჯელობა იმაზე, რომ მე მივიღებდი მონაწილეობას საარჩევნო პროცესში, თუმცა არ იყო განსაზღვრული, რა თქმა უნდა, მაჟორიტარი თუ პროპორციული სიით, რადგანაც თავისთავად ეს რეგულაცია არ იყო ჯერ დაზუსტებული. რაც შეეხება მოლოდინებს, რომ რის გაკეთებას შევძლებ, თუ კი მოხდა ისე, რომ გავემარჯვე ამ არჩევნებში, მე ვფიქრობ, რომ მთელი მოსახლეობისთვის იქნება ეს ამორჩეველი, რომელიც მე მომცეს ხმას, ან იქნება ამორჩეველი, რომელიც კონკურენტს მისცემს ხმას, არა აქვს ამას მნიშვნელობა. მე ვესტები, რომ ვიზრუნო იმაზე, რომ არც ერთი ადამიანი არ დარჩეს განსასწრებთან ერთი ერთზე. რა თქმა უნდა, ყველა პრობლემის მოგვარება ერთფაშად შეუძლებელია, თუმცა მე ამის გამოცდილება მაქვს, რომ სისტემური მართვის შემთხვევებში სხვადასხვა უწყებებთან კარგი კომუნიკაციის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვნად შეიძლება მიაღწიო პროგრესი. ბატონ დავით, თქვენ აღნიშნეთ, რომ არ გინახავთ ასეთი პოლიტიკური პარტია საქართველოს ისტორიაში, რომელსაც ასეთი პრიორიტიზაცია მისცა ჯანდაცვის სისტემას და თავს ვალდებულად თვლით, რომ დაუდგეთ მართველ გუნს ამ მიმართულებით. ასევე მინდა კითხოთ, რომ თქვენ ასევე თქვით, რომ არაპირებთ დრო ფუჭად დახარჯოთ კონკურენტებთან, ასე ვთქვათ, ჭიდილში. მაინტერესებს, როგორი იქნება თქვენი საარჩევნო, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია, კამპანია საბურთალოს რაიონში, საბურთალოს ოლქში? დიახ, გეთანხმებით და ვადასტურებ, რომ ჩემი გააწყვეტილების პრინციპში ერთადერთი მოტივაცია, რომ მე დარჩენილიყავი პოლიტიკაში, იყო ის, რომ ვალდებულად ჩავთვალე თავი ამ გუნდის გვერდზე ყოფილიყავი თქვენს მიერ აღნიშნული მოსაზრების გამო. რაც შეეხება როგორ ვაპირებ ამ საარჩევნო კამპანიის წარმართვას, იცით, ამ ბოლო დღეების განმავლობაში, როდესაც ეს ინფორმაცია საჯარო გახდა, ცოტა არ იყოს გაკვირვებულიც დარჩე, იმიტომ რომ კითხვების უმეტესობა იყო, აი როგორ აპირებ დაამარცხოთ მეტოქე კონკურენტი, დაძლიოთ, ებრძოლოთ, გაანადგუროთ. არ ვაპირებ უბრალოდ ამის გაკეთებას, არა იმიტომ რომ მათ უმნიშვნელოდ თვლი, არა, თითოეული მათგან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის ჩემი ღმერთმანეთ პირველადი ამოცანა, რომ შენ მოწინააღმდეგე დაამარცხო. ეს რაგბის მოედანზე კი ბატონო, მაგრამ არა პოლიტიკაში. პირველადი ამოცანა, ამოსავალი წერტილი არის იმ მოსახლეობის ინტერესების, საჭიროებების უკეთესად გაცნობა და იმ სამუშაოს შესრულება, რომელიც მათ მნიშვნელოვნად შეომსუბუქებს ცხოვრებას, მნიშვნელოვნად მეტ შესაძლებლობას მიცემს. აი ეს არის ჩემი შეხედულება და არა ის, რომ საერთოდ არ ვაპირებ ყურადღების მიქცევას მოწინააღმდეგეზე. არა, ამოცანა არის ამ ხალხზე ზრუნვა და არა მტრის დამარცხება, სხვადასხვა რაღაცეებია. ერთი მადლობა. ბატონ მიხეილ, თქვენთან გადმოვალე ხა. თქვენ იყრით კენს ნაძალადევის რაიონში. მანამდე თქვენ აღნიშნეთ, რომ